პირველი სექსუალური გამოცდილება იყო მარაზმის დონეზე დაყვანილი, იმიტომ რომ კონკრეტულად ის, ვისთანაც მიყავდი, უფრო სწორად, ნუ ის ხო საერთოდ არანაირი ემოციური ბმა იმასთან არ ჰქონდა, საერთოდ ის იმას აქცევაზე იყო, როდის გამორჩებოდა იმაზე და ხო, თავიდანვე ესე ვთქვათ, არასწორად და დამახინჯებულად ხო, ეხლა იქ პირველად ეს ამიტომ არის რომ აუცილებელია სტრესია ეგ რა სერიოზული თან. მით უმეტეს თუ იმ პირველად ხარ თუ ძალიან ხშირია, მედიცინაში ცნობილი ამბავი, ძალიან ხშირია რომ ან პირველი გამოცდილების დრო ძალიან ხშირია ეგრეთ წოდებული მარცხი. როდესაც აი შენ ხო სტრესი გფარავს მაგ დროს და რაღაცეებს ვერ აკეთებ. მეცაც პირველი კი არა, მერეც ჩვეულებრივად არის ეგ. პირველ უკვე როდესაც დაოჯახდები და უკვე პირველი ღამის დროსაც კი ხშირია ხო, სტრესია, ეგრევე მაგ დროს ძალიან მნიშვნელოვანია პარტნიორის ჩართულობა და პირიქით გამხნევება და შემდეგ რომ მერე ეს ყველაფერი ხო და მაგას გამოცდილება უნდა. რა თქმა უნდა.